Oswald is your minister, you can trust them. They're from the private sector. EO was in America, of course. It works. And it was that integration. Shota's always been very effective and some time, and you know, we could get to find a picture in Azerbaijan. Კრიზისების მართვის ცენტრმა გახსნა სიტუაციური ოთახი, რომელიც სწორედ ინგლისის მთავრობის დიდი ბრიტანეთის მთავრობის ხარდაჭერით შეიქმნა და სწორედ ბრიტანულ მოდელზე დაფუძნებით შეიქმნა. სერ ჯონსონი იყო ერთ-ერთი მთავარი მრჩეველი და კონსულტანტი ამ პროექტის და თუ კი არსებობს რამე, რაც ქვეყნის უსაფრთხოებისთვის, კრიზისების მართვისთვის, კრიზისების მენეჯმენტისთვის არის უმნიშვნელოვანესი, არის სწორედ ასეთი წერტილების გაჩენა ქვეყანაში, სადაც ხდება სრული კოორდინაცია, ხდება ინფორმაციის თავმოყრა და შესაძლებლობის გაჩენა, რომ ყველა უწყებამ, რომელიც ამა თუ იმ კრიზისის მართვაში არის ჩაბმული, ერთად კოორდინირებულად ერთი სიგნალის რეჟიმში იმუშაოს. ეს ამცირებს დროს გადაწყვეტილების მიღებისთვის და ქმნის რეალურ დროში ვითარებაზე დაკვირვების და რეალურ ადგილზე, ანუ ყველა იქ არის იმ სიტუაციურ ოთახში იმყოფება, გადაწყვეტილების მიღების შესაძლებლობას ჩვენ საუბარი გვქონდა დღევანდელ შეხვედრაზე, უკვე კრიზისიდან რომ სხვა ტიპის საფრთხეში გადადის, აი ამ სქემაზე როგორ შეიძლება რომ ის უკვე რაც გაკეთდა ქვეყანაში კრიზისების მართვის ცენტრის ბაზაზე უკვე განვიხილოთ, ვისაუბროთ და დავიწყოთ დისკუსია იმისათვის, რომ უფრო ზედა დონეზე ავიდეს და უფრო სხვა ტიპის და უფრო მაღალი ხარისხის საფრთხეებთან მიმართებაშიც იყოს გამოყენებული.